მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი Brawl Stars-ის ვიდეოთი და დღეს ვითამაშებთ Epic Guns. დაგვიჯერეთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და მოდით დავიწყოთ. დღეს ვიქნებით Epic გუნდი, ფრენკი და ნანი, მე დავაგდე ნანი, როგორც იცით. 1200 ტასზე ძალიან გამიხარდა უბრალოდ. მეგაბოქსში 7 კლიკი დამიწერა, პირველი პოკო იყო და მეორე ნანი. კარგით, ეხლა ვითამაშებთ ეპიკი გუნდით. ეპიკი გუნდი, იმიტომ რომ ფრენკი და ნანი ეპიკები არიან. ვინც არ იცის და ოპა, ბევრს აკლებს. სხვათა შორის ძალიან დიდ დიმეჯს აკეთებს ნანი. მინდა შეგახსენოთ და ჩემი თიმერი, ასე ვთქვათ, გეგა კარგად თამაშობს ძალიან და იმენა უღანად ვგურებთ მთელ Brawl Stars-ს. კაი, მთელ Brawl Stars-ს ვერ ვანადგურებთ, მაგრამ საკმაოდ მაგრა ვთამაშობთ ორივე. კარგით. მოხსენით, გავედით პირველ ადგილზე და ეს ეპიკ გუნდი ძალიან მაგარია. თუ გინდათ რომ ასეთი ვიდეოები კიდევ გამოვიდეს ხოლმე, აუცილებლად გამოიწერეთ არხი. ერთი წუთით. კარგი, დარედა და მოდით ჩვენც დავრედოთ. ეხა იმედი მაქვს მოვიგებთ და დალაიქეთ კიდევ ერთხელ გეუბნებით და ეს ვიდეო ავიყვანოთ მინიმუმ. მოდი დაბალ პატარა არა. რაღა პატარა პრინციპში 75 გამომწერი მყავს. მოდი ეს ვიდეო ავიყვანოთ მეგობრებო 6 ლაიქზე და გამოვა შემდეგი ვიდეო. აი ასეთი ეპიკი თიმით ან ლეჯენდარი თიმით ან რეირი, ყველანაირი თიმით გამოვა ვიდეოები. თუ მე ლეჯენდარი არ მყავს, მაგრამ არა უშავს, ჩემს მეგობარს გამოვართმევ და აკაუნტს და ლეჯენდარიც ყავს და ყველაფერი. და ერთ ლეჯენდარიან ბიჭსაც ვიშოვი, რომელსაც ექნება ლეჯენდარიანი აკაუნტი და მომეხმარება ვიდეოების გადაღებაში ასეთი ლეჯენდარი თიმით და ასე შემდეგ. მოდი რობოტი გავიტყუოთ. და ოპა, კაი დიმეჯს აკეთებს ნანი. არა. ცუდია, ბრო. არა უშავს 0 100. კიდევ კაი არ დაგვაკლო და მოდით დავიწყოთ ჩვენი ეპიკი თიმი. გავაგრძელოთ. ორიდან ერთი ხელი მოვიგეთ და ეხა სამიდან მერამდენეს მოვიგებთ. 100-ზე არ ვარ. ჩემი აზრით პირველზე გავალთ. რომ კაი თიმი არა ფრენკი და ნანი. ორივე ძალიან დიდ დიმეჯს აკეთებს, მაგრამ უფრო ნანი. კარგით, ეხლა კი შემიძლია რომ აი ეს რობოტი გავიტყუოთ მე და გეგამ. და ოპა, ოპა, ოპა. კაი, აღარ მინდა გეგას მოხმარება, ჩემი თვე გავანადგურებ აი ამ რობოტს. 9 power cube და წავიდა. კაი, მე მოვკალია ეს. ოპა, power cube-ების ცვენა არის. შემდეგი ვიდეო გამოვა ალბათ super rare team-ი. და მოდით რობოტი ჩვენ გავიტყუოთ. მოდი power cube-ები ძალიან ბევრია ვაგროვოთ. ეს ერთი რობოტი მოვკალით და მოდი ვეღარ დავალთ. Bro, ვეღარ დავალთ. აუ, ჩემიანს დაუშვეს და დავუშვი ორივე მოკალი. Easy, მეგობრებო, 7 რანგზე გადავიყვანე უკვე ჩვენი პატივცემული ნანი. ამ ვიდეოში გადავალ 1400 დასზე. თუ არ ვცდები, ეს არ გამიჭირდება. 3-დან 2 ხელი მოვიგე. ეხა იმედია 4-დან 3 ხელს მოვიგებ. არა, ორი მოგებული მაქვს და ერთიც თუ მოვიგე, ოთხი გამომიღო, ხო, სწორად. ახშინია რაღაც წინე. არა უშავს. არა უშავს მაინც მოკალით. მოკალით რა მოკლა? გეგამ. ოპა! როზა ძალიან იზიზე მოკალი, აი რას ქვია იზი. ვახ, ჩემი დინამაიკის ერთი ტყვია ვარ. ეხა აღარა ვარ. ოპა, მომკლა კოლტმა ღადაო. არა უშავს, მეორეზე გავედი, მაინც მოგებად ჩამეთვალა 4-დან 3 ხელი ძალიან მაგარია რომ მოვიგეთ და გადავედით 1400 თასზე. უბრალოდ სწორად 1402 თასზე. ეგ არის, იმედია მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, ასევე შემოგთავაზეთ ჩემს კლუბს და იმედია მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და აბა მაგრა შემდეგი ვიდეო გამოვა 6 ლაიქის შემდეგ..